მე ჟურნალისტი ვარ და პირდაპირ მომხრებად საინტერესო პოლიტიკური ცხოვრების. თქვენ არა ხართ ჟურნალისტი, ქალბატონო ეკა ჩემთვის, თქვენ ხართ სახელისუფლებო მხარის წარმომადგენელი და ბუნებრივია რომ ძალიან ესე იგი ამ გადაცემას უყურებენ ისინი, ვინც მე ჟურნალისტად მიმიჩნევენ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონო. დამოკიდებულება და ვნახოთ ამბობთ ესე იგი ზუსტად როგორც. რა თქმა უნდა, ვნახოთ. კარგი, აიტყოდა დაახლოებით ისეთ სტილში ზუსტად. რა თქმა უნდა.